ტრამპის მომთვინიერებელი ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრი ოქტომბრიდან ნატოს გენერალური მდივანი გახდება. მარკ რუტეს ასე მას შემდეგ შეარქვეს, რაც 5 წლის წინ დონალდ ტრამპის პრეზიდენტობისას მან ალიანსის სერიოზულ განხეთქილებას გადაარჩინა. 2018 წელს ნატოს საგანგებო სამიწვე ვითარება იმენად დაიძაბა, რომ იენს სტოლტენბერგმა ლამის შენობის ევაკუაცია გამოაცხადა. ეს ისტორიული სამიტი იყო, სადაც ამერიკის ექსცენტრიულმა ლიდერმა ევროპას თავდაცვითი ხარჯების სიმცირის გამო უსაყვედურა. ლიდერთა შეხვედრაზე საქართველოს და უკრაინის საკითხიც განიხილებოდა. მაკრონი და მერკელი ამაოდ ცდილობდნენ დაერწმუნებინათ ამერიკის პრეზიდენტი, რომ ევროპული ქვეყნების თავდაცვითი ხარჯები გაიზრდებოდა, მაგრამ ეს ერთ ღამეში ვერ მოხდებოდა. როგორც გამოცემა პოლიტიკო წერს, ნატო კოლაფსისგან ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრმა მარკ რუტე მიხსნა. 5 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც მარკ რუტეს ტრამპის მომთვინიერებელი შეარქვეს. 2018 წელი იდგა და ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ალიანსის შტაბიდან ყველა გაიყვანა ლიდერების, ელჩებისა და პერსონალის რამდენიმე წარმომადგენლის გარდა. ამ მომენტამდე რამდენიმე წუთით ადრე დონალდ ტრამპმა ჩაშალა დისკუსია საქართველოსა და უკრაინის შესახებ და გააფრთხილა ყველა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საკუთარი გზით წავიდო და თუ სხვა ქვეყნები უფრო მეტს არ დახარჯავდნენ თავდაცვაზე. სიტუაცია არ ბილად რომ თქვა დაძაბული იყო. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა და გერმანიის მაშინდელმა კანცლერმა ანგელა მერკელმა სადეს ტრამპისთვის აეხსნათ, რომ თავდაცვის ბიუჯეტის გაზრდა ერთ ღამეში არ ხდება. თუმცა ნატოს თავდაცვის პოლიტიკის ყოფილი დირექტორი ტიმო კოსტერი, რომელიც ოთახში იმყოფებოდა, ამბობს, რომ სიტუაცია ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრმა მარკ რუტემ გადაარჩინა, რომელმაც დაარწმუნა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, რომ თავდაცვის ბიუჯეტი უკვე ისედაც გაიზარდა და ამაში სწორედ ტრამპის დამსახურება იყო. ამის შემდეგ ტრამპმა სხდომა გააგრძელა და მოგვიანებით თქვა, რომ ეს იყო საოცარი ორდღიანი პერიოდი ბრიუსელში, რომლის დროსაც მან უზარმაზარ პროგრესს მიაღწია. ახლა მარკ რუტეს უნარები თავიდან გაივლის გამოცდას, რადგან ტრამპი შესაძლოა ისევ გახდეს ამერიკის ლიდერი. ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრი ნატოს გენერალური მდივნის პოზიციაზე ყველაზე რეალური კანდიდატია. მთავარი მოწინააღმდეგე ამ საქმეშიც ვიქტორ ორბანი იყო, რომელიც უკრაინის დახმარების პოლიტიკას არ იზიარებდა. რუტე კი უკრაინის დიდი მხარდამჭერი. სულ ახლა ხანს შეთანხმება შედგა, რომ ალიანსის გადაწყვეტილებებს კიევთან დაკავშირებით ორბანი ხელს არ შეუშლის. რუტე კომპრომისზე წავა და ამ სტრატეგიას გაითვალისწინებს, სანაცვლოდ კი ორბანის თანხმობას მიიღებს. ჩვენ ძალიან ახლოს ვართ გადაწყვეტილების მიღებასთან. ჩემი გადასაწყვეტი არ არის, ვინ იქნება შემდეგი გენერალური მდივანი, არამედ ეს ნატოს წევრმა ქვეყნებმა უნდა გადაწყვიტონ. თუმცა უნგრეთი, რომელიც დიდი ხანია წინააღმდეგებოდა მარკ რუტეს კანდიდატურას, ახლა მხარს უჭერს, ამიტომ მის არჩევას წინ ალბათ არაფერი დაუდგება. ის არის პრაგმატული, კომუნიკაბელური, ძალიან ნიჭიერი ლიდერი, რომელსაც აქვს უნარი დაპირისპირებული მხარეები შეარიგოს და გამოსავალი იპოვოს. მარკ რუტე ჰააგაში მოკრძალებულ ბინაში მარტო ცხოვრობს, კითხულობს ლექციას ყოველკვირეულ სკოლაში, დადის ველოსიპედით. წლების წინ იყო შემთხვევა, როდესაც ოფისში ყავა დაეღვარა და იატაკი თვითონ მოწმინდა. ეს უშუალობა და კვალიფიკაცია გახდა მისი 10-წლიანი კარიერული სტაბილურობის საფუძველი. მის კანდიდატურას უკვე ნატოს გენერალური მდივნის პოსტზე ყველა სახელმწიფომ დაუჭირა მხარი. ალიანსის გენერალური მდივნის პოზიციაზე ესტონეთის პრემიერის კაია კალასის კანდიდატურაც განიხილებოდა, რადგან მოკავშირეები ფიქრობდნენ, რომ დადგა დრო ალიანსის სათავეში ქალი ლიდერი მოსულიყო. თუმცა ამ ეტაპზე კონსენსუსი რუტეს ირგვლივ შედგა. კაია კალასი კი ჯოზეფ ბორელის პოსტს დაიკავებს.